ახალი სათხილამურო ტრასები, საბაგიროები და განახლებული ინფრასტრუქტურა გუდაურის რეაბილიტაციის პირველი და ყველაზე მასშტაბური ეტაპი წლის ბოლომდე დასრულდება იმისთვის, რომ ექსტრემალების ყველაზე საყვარელი დასვენებელი ადგილი ახალი სეზონისთვის მზადდებოდეს. სამუშაოები ზამთრის კურორტზე განსაკუთრებული ტემპით მიმდინარეობს. ეს ვერტფრენი გზას გუდაურის ახალსაბაგიროებამდე დღის განმავლობაში რამდენჯერმე გადის. კომპანიის წარმომადგენლები საყრდენ ბოძებს სათითაოდ ამაგრებენ. ასეთი ტექნოლოგიით საქართველოში სამუშაოები ჯერ არ ჩატარებულა. მიუხედავად იმისა, რომ გუდაურში ამინდი ყოველწუთს იცვლება და ზოგჯერ ფრენა შეუძლებელია, სამუშაოები მაინც სწრაფი ტემპით მიმდინარეობს. საქართველოში პირველად ჩამოვედი, ძალიან მომწონს თქვენი ქვეყანა. წელს 30 მსგავსი საბაგიროს მონტაჟი განვახორციელე, მაგრამ გუდაური გამოირჩევა თავისი მასშტაბურობით. ამ კურორტს აქვს დიდი პოტენციალი, რომ წამყვანი სამთო სათხილამურო კურორტი გახდეს მთელს მსოფლიოში. ვერტფრენით საბაგიროს გზის მშენებლობა ევროპაშიც უახლესი ტექნოლოგიაა. ასეთ შემთხვევაში მწვანე საფარი ნარჩუნდება. იმის გამო, რომ ძიმე ტექნიკამ სათხილამურო ტრასები არ დააზიანოს, მთავარი სამუშაოები მიწასთან კონტაქტის გარეშე, ჰაერიდან ხდება. პირველად საქართველოში ვერტფრენით მიმდინარეობს ეს სამუშაოები, რაც არის ძალიან მწვანე მიდგომა ზოგადად, იმისათვის, რომ ძიმე ტექნიკით არ ვიმოძრაოთ მთაზე და არ გავაფუჭოთ სამსათხილამურო ტრასები, ავირჩიეთ ეს გზა ვერტფრენით, რომელიც არის სწრაფი და გაცილებით უფრო ეფექტური. ახალი სათხილამურო ტრასისა და საბაგიროს მშენებლობა გუდაურში უკვე 4 თვეა მიმდინარეობს. 2500 მეტრის სიგრძის 72 გონდოლიანი ახალი საბაგირო ახალ სეზონზე გაიხსნება. კაბინებს, რომელთა დიზაინიც უკვე შერჩეულია 10 ადამიანზე იქნება გათვლილი და ყველაზე მაღალ წერტილამდე მისასვლელად 5 წუთი დასჭირდება. ზამთრის კურორტზე ახალი სათხილამურო ტრასები ჩენდება. საერთაშორისო სტანდარტების სასრიალო გზის გახსნა ახალი სეზონისთვის იგეგმება. გუდაურში იცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციებიც. მასშტაბური სამუშაოები კურორტზე მაშინვე დაიწყოთ. ტერიტორია თბილისის მთავრობის მართლობაში გადმოვიდა. პრაქტიკულად აფუნქციონირდება ახალი გუდაური. ეს გულისხმობს ახალ დამატებით საბაგიროებს, გონდოლიან დახურულ საბაგიროებს. ანუ თუ აქამდე იყო 21 კილომეტრი სასრიალო ტრასა, უკვე წელს იქნება 57 კილომეტრი, რითაც გუდაური გადავა მეოთხე კატეგორიის სამთო სათხილამურო კურორტებში. სულ ყველაზე მაღალი კატეგორია არის მეხუთე კატეგორია, ანუ პრაქტიკულად გუდაური უმაღლესი კატეგორიაში გადადის. ისე ვიმეო, ყველა ვინც გვეხმარება, განსაკუთრებით რამაზ ნიკოლეიშვილს და ყველა სხვა უწყებებს, მადლობა გადავხადე. გუდაურის რეაბილიტაცია პირველად ხდება. აქამდე სეზონზე მაქსიმუმ 5000 დამსვენებლის მიღება იყო შესაძლებელი. ჩვენებლობების დასრულების შემდეგ კი 12000 ტურისტის მასპინძლობა შეძლებენ. ჩვენებლობაზე 100-მდე ადამიანი უკვე დასახმებულია. ყველაფერი მაღალი სტანდარტის, ევროპული სტანდარტის კეთება. ხედავთ, რომ Super Puma არის ჩამოსული ერთ-ერთი ძალიან დიდი კომპანია, რომელსაც 400-მდე მსგავსი გონდოლა აქვს დაყენებული და მიმდინარეობს ახალი გონდოლის საწყობა, რომელიც ერთ-ერთი დიდი არის მსოფლიო მასშტაბით და შეიძლება თამამადი თქვას, რომ გუდაურის საერთო სხვა კურორტი იქნება, საერთო სხვანაირად შეხვდება თავის დამსვენებელს. გუდაურის რეაბილიტაციის პირველი ყველაზე მასშტაბური ეტაპი წლის ბოლომდე დასრულდება. დამსვენებლები ახალი ინფრასტრუქტურის სარგებლობას ამ სეზონიდანვე შეძლებენ.